სიტყვა მე წერია მე-14 მუხში იოანეს სახარების პირველ თავს მე-14 მუხში წერია და სიტყვა გახდა მოსმენილი და დაკაკუნებული კი არ და გაგებული კი არ რო ღმერთს რა უნდა და ადამიანისთვის და სიტყვა გააპრაქტიკა პიროვნება და სიტყვა გახდა ხორცი და დამკვიდრდა ჩვენ შორისო მადლითა და ჭეშმარიტებით ახსავსე. იცით, როცა ადამიანები სიტყვას ისმენენ, სიტყვას ისმენენ, სიტყვას ისმენენ, სიტყვას ისმენენ, მაგრამ არ აპრაქტიკებენ. და ხორცშესხმა არ აქვს ამ სიტყვას, არ მოაქვს სიკეთე. არ ჩვენთვის და არ ჩვენგან სხვისთვის. ამიტომ ამბობ სერილი. ნახეთ, რო ავიღებ, მე არ მინდა დღეს ერთ საკითხს უნდა შევეხო და ყურადღებით უნდა იყო, რომ მე დაწროლებით მინდა ამ საკითხის ერგვლივი საუბრო, შენ ყურადღებით იყავ, შენ ღმერთი აკაკუნებს და თავის ნებას გაგებინებ და სიტყვით. და შენ თუ დაეთანხმებს და გულს გაუღებ და სიტყვა გააპრაქტიკე მერე და სიტყვა გახდება ხორცი, შენთვისაც იქნება ის კურთხევა და ირგვლივინს ყავს ადამიანები, იმათვისაც დიდი კურთხევა გახდება. შენ კურთხეული იქნები და თან მაკურთხებელი ბევრის. ოდე შევხედოთ იოანეს სახარება, როგორც თქვი, პირველი თავი, სიტყვა არის ღმერთი. მე-14 მუხლი, მოდის სიტყვა შენთან და ეს სიტყვა შენზეა დამოკიდებული, გაიგებ, მიიღებ და ხორცში ასხავ თუ არა. გამოცხადების სიხში წერია, რომ იესო ქრისტესო ეცვალ სისხლში ამოულებული სამოსელი და მისი სახელი არის რა? ღმერთის სიტყვა. გამოცხადების 19:13 ეტყობა. მისი სახელი რა არის? ღმერთის სიტყვა. თუ გინდა იესო ქრისტეს იცნობდე, ბევრს უნდა იესო ქრისტეს წარმოსახვა ჩამოიყალიბოს. ალბათ წაბლისფერი თმები, ცისფერი თვალები, სიმაღლე რაღაცა 1.90 მ, რაღაცა. ადამიანს უნდათ რომ გარეგნული წარმოდგენა ჩამოიყალიბონ ქრისტესზე. გამხდარი, ლამაზი, ესეთი მოხდენილი. ბიბლია ამბობს. პავლე მოციქული პირდაპირ წერს მეორე კორინთელთა მე-5 თავის მე-16 მუხლში. თუ ოდითგანვე ვინმე კიდეც იცნობდა ქრისტეს ფიზიკურად, მე აღარ ვიცნობ მას. იმიტომ რომ იესო ქრისტე არ არის 33 წლის ასაკში რაც იყო დანახული. ის მანამდეც იყო, სხეულშიც გამოჩნდა და მას შემდეგაც მარადისობაში. ის გუშინ, დღეს და უკუნესამდე იგივე. ადამიანებს უნდა გაიგონ რაღაცა მის შესახებ, მაგრამ მას ფიზიკურად აღიქვავენ. როცა ის შიგნიდან შიგნით გელაპარაკება გულში. მას არა აქვს არაფერი ადამიანთან გარეგნობით აღსაქმები. რთვალით აღიქვავდეთ, ფიზიკურად წარმოვიდგენდეთ. თუ ადამიანი შინაგანი ხმით არ უსმენს ქრისტეს, ეს არ არის მისი მოწაფე და მისი მიმდევარი. ქრისტე პირდაპირ თქვა იოანე სახარება 9 თავი 27-28 მუხლები ჩემი ცხრები რომ ჩემს გამოსახულებებს ეძებენ მე ჩემი წარმოდგენას აყალიბებ ჩემი ცხრები ჩემ ხმას ისმენენ ანუ მე რო ვაკაკულებ მათ ესმით ეს მე რო ველაპარაკები და მე რო ვაწვი აზ ისინი გებულობენ მე ისინი მე მომყვებიანო არიან ცხრები და თუთხები, რომლებიც ისმენენ, მაგრამ არ მიყვებიან. ადრეც ვილაპარაკეთ, ჟანა დარკს შეეკითხნენ, რომ რა შენ გელაპარაკება მარტო ღმერთიო. და ჟანა დარკმა უთხრა, არა, ღმერთი ყველას ელაპარაკება, მე უბრალოდ უსმენა. ღმერთი არის მოლაპარაკე ღმერთი. გულში ელაპარაკება ადამიანს, სულში ელაპარაკება ადამიანს, შინაგან სამყაროში აძლევს მითითებას, მიმართულებას და აზრს. თავარი არის მე უსმენ და ვისმენ და ვემორჩილები თუ არ, მაგრამ ქრისტემ თქვა, მე ასე გავყავი ადამიანების ჯგუფი. ჩემი ცხრები არა მარტო ისმენენ ჩემ ხმას, ისინი მისმენენ კიდეც, რომ მოისმინეს, მომისმინეს კიდეც, ანუ დამემორჩილნენ კიდეც. და მე მათო მერე, რა კი ამას აკეთებენ, რა კი ისინი ყურადღებით არიან ჩემს მიმართ და ჩემს ხმას ისმენენ და მისმენენ, მე მათო მერე საუკუნო სიცოცხლეს ვაძლევ და ჩემი ხელიდან მათ ვერავინ ვერ წაგდებს. ავიღოთ პირიქით. არც ან არ ვისმენ, ან ვისმენ და არ უსმენ. რა მოხდება? ძალიან ბევრია რომ ეს მის, მაგრამ არ უსმენს და არ უჯერებს უფალს.
შინაგანად ძალიან კარგად იცის ყველაფერი და საკუთარ თავში ყუილის როლს თამაშობს, თითქოს არ გაუგია და თითქოს არ იცის რა არის უფლისნება. და ეწინააღმდეგება ღმერთს შინაგანად ვე, როცა ადამიანს შინაგანად შეუძლია ღმერთს გაუწიოს წინააღმდეგობა და არ მოусმინოს და არ გაყვეს ღმერთს, მას ვერაფრით ვეღარ დამწყებსო. ის უფალს არ უსმენს და შენ მოგისმენს, სხვას მოუსმენს, ვინმეს დაუჯერებს, რაიმეს დაიჯერებს, ის მთავარ შინაგანს უარყოფს. ყველაფერი იცის, კარგად იცის, კარგად გაიგო, მაგრამ ძალიან ცუდად იქცევა გაგებულის მიმართ. აბა დღეს მე მინდა ვილაპარაკო, როცა გესმის, როცა გაიგებ ღმერთის სიტყვას, რომელშიც ღმერთის ნებაა, ღმერთი მოვიდა შენთან და ჩემთან სიტყვის მეშვეობით. და გეუბნება შემომიშვი, მე შიგნით მინდა ოპერაციები ჩავატარო, რაღაცები მინდა შევცვალო, ძველი უნდა წავიდეს და ყველაფერი ახალი მოვიდეს. ვინც ქრისტეშია, მეორე კორინთელთა 5:17 ამბობს, ვინც ქრისტეშია, ის ახალი ქმნილებაა და რა ძველმა განულო. როგორ წავიდა ძველი, რანაირად წავიდა ძველი, როცა ყველაფერი ჩვევები და უნარი ყველაფერი ძველი მაქვს. ძველმა განლო და ეხლა ყველაფერი ახალია. მაშინ იქნება ის ახალი, როცა სიტყვა უკვე შეცვლის იმ ძველ შეხედულებას, შეცვლის იმ ძველ წარმოდგენებს, ძველ მიდგომებს და ეხლა სულ ყველაფერი იქნება ახალი. შეუძლებელია ქრისტიანი როდისღაც თავისი ქრისტიანობის გზაზე შემდგარი გაჩერდეს და თქვას, რომ მე მივახციე და საკმარისია. ქრისტიანობა არის საწყისი ქრისტეში და დასასრული მარადისობაში. მაგრამ შუა გზაზე არის რწმენი და რწმენაში და დიდებიდან დიდებაში. მე რაღაცა მინდა გითხრათ, რაც უფრო ახალ ეტაპზე ადიხარ სულიერობის, სულ სხვა რაღაცებს ხედავს, სულ სხვა რაღაცებს იგებს. სახარება, რომელსაც ვკითხულობთ ყველა, სხვადასხვა ეტაპზე მყოფ, სხვადასხვა რაღაცას უხსნის უფალი. ის ერთი და იგივე სიტყვა და ერთი და იგივე აზრი სხვადასხვანაირად ენახება და სხვადასხვანაირად ეცხადება სხვადასხვა საფეხურზე და სხვადასხვა სულიერ დონეზე მყოფ ადამიანებს. ყველაზე უფრო მეტად ღმერთის სიტყვა იწყებს გაცხადებას და გამოცხადებას და თვალების სახელას ადამიანებისთვის. იცით ვისთვის? ვინც იცავს სიტყვას, ვინც აპრაქტიკებს სიტყვას, ვინც სიტყვას კი არ მოისმენს მარტო და გაიგებს, რაი თურმე ღმერთს ესნებავ და ამ სფეროში. ვინც მოისმენს სიტყვას და სიტყვა რა გახდა ხორციო. მე როგორ წერია? და დამკვიდრდა ჩვენ შორისო მადლითა და ჭეშმარიტებით ახსოვსე. ნახეთ, ყველა ჭეშმარიტება მკვიდრდება ადამიანის ცხოვრებაში და ყველა მადლი მოდის განხორციელებული სიტყვის ქვეშ. რა თქმა უნდა, იესო ქრისტეზეა ლაპარაკი, მაგრამ იესო ქრისტე წარმოსახვაში რომ ჩამოვიყალიბოთ სიტყვით, ის სხვადასხვა თემებით და სხვადასხვა საკითხებით გვეუბნება, აი ესა ვარ მე და ასე ვხედავ მე. ჩემი პიროვნება ასე შეგიძლია გაიცნო. როცა ჩვენ მის სიტყვას ვგებულობთ და ვახორციელებთ, სიტყვა როცა ხდება ხორცი, მადლი და ჭეშმარიტება მოდის. და მე-15 მუხში წერია მე, და მე-16 მუხში. ყველა მო მისი სისავსისაგან მივიღეთო. ყველა მისი სისავსისაგან მივიღეთ, რა? რუსულში წერია, ქართულში წერია: მადლი მადლისა წიო. თითქოს ჩვენ რაღაცა მადლიანი საქმე ჩავიდინე და იმის წილ მივიღეთ პასუხი. არა და რუსულ თარგმანში ძალიან კარგად არის ჯამრთელ აზრს გადმოსცემს თავს, რომ ნახეთ მე-16 მუხლი და მისი სისავსისაგან მივიღეთ ყველა მადლი მადლისა წიო. ანუ სიკეთე სიკეთის წილო, თითქოს თითქოს ჩვენ რაღაც სიკეთე გავაკეთე, იმის წილ რაღაც სიკეთე მივიღეთ ღმერთსგან. რუსულში ასე წერია. და აი ასე რომ სიტყვა გავაპრაქტიკებ და სიტყვა დავიცავ და სიტყვას ხორცი შევასხი და მარტო ვისმენთ არა, ვისმენ და ვიცავ და ის პრაქტიკდება და ჩემ ცხოვრებაში რეალიზდება, მოდის უამრავი მადლი და ჭეშმარიტება, რომელიც თვალებს მიხელს და მისი სისავსისაგან, ამ გამოცხადებისგან, რომელსაც ღმერთი გვაძლევს, მივიღეთო ყველა მადლი მადლზე მოდისო, მოედინება სიკეთეების სიკეთეებზე. არა უბრალოდ რაღაცა სიკეთე მოვიდა, სიკეთე მოსდევს უკან. რატომ? იმიტომ რომ სიტყვა გახდა ხორცი. ბიბლია ვერ აშინებს ეშმაკს.
თუმცა ღმერთი სიტყვა არის. არც მისი ცოდნა არ აშინებს ადამიანებში ეშმაკს. აი როცა ადამიანები უკვე ღმერთის სიტყვას დილიდანვე გაიღვიძა და ეთქმა სიტყვა უნდა დავიცო. ღმერთის სიტყვა უნდა დავიცო. ქრისტემ თქვა, ვინც იცავს ჩემს მცნებებს, ვინც იცავს ჩემს სიტყვას. ასაკეთებსო ის კეთილგონიერი ადამიანი და კლდეზე აშენებს თავის სახლს. იოანეს მათეს ახარებს მეშვიდე თავში მე არ მინდა უბრალოდ ეს შესავალი მინდა მოვიყვანო ამის რომ რა დიდი მნიშვნელობა აქვს რომ ქრისტეს სიტყვებს ჩაუკვირდეს ყველა. ვინც ისმენს ამ ჩემს სიტყვებს მათეს მეხუთე მეშვიდე თავი ყველა მეც რომ ქადაგება მთაზე ქრისტემ მთელი მოძღვრების აი ფარდა ახადა როგორ ესე კი არ უნდა იცხოვროთ აი ასე უნდა იცხოვროთ. ეს კი არ უნდა გააკეთო აი ეს უნდა გააკეთო. აქეთ კი არ წახვიდე აი აქეთ წამოდი. და უფალი მათეს მეხუთე მეშვიდე თავს თუ ჩვენ გამოვიკვლევთ ხედა თუ როგორ გვასწავლიდა, საით წავიდა და საიდან წამოვიდა. მეორე ეძახეს, აქედან იქით წასული გვინახავს და იქიდან აქეთ მოსული არავინ. ეს უკვე ტყუილია ქრისტეს შემდეგ, იქიდან უკვე მოვიდა ქრისტე და ყველაფერზე, ყველა წვრილმანზე რა შეკითხვა შეიძლება არსებობს, ყველაფერზე გაგვცა პასუხი, მთელი სერიოზულობით გააჩინა შე როგორ მივიღე. მე როგორ მივიღებ? მე როცა უკვირდები და ვიღებ ღმერთის სიტყვას, რომ ჯელობ და ფიქრობ ღმერთო ვიძახი, აქამდე ხო მილიონჯერ მქონდა წაკითხული. და მე ამ აზრს ასე სერიოზულად ვერ წდებოდი ბოლომდე. სინამდვილეში ეს არის სიცოცხლის გზა, რომელიც ქრისტეს სიტყვებში გადმოიცემა და მას არ მოაქვს სიკეთე, როცა იცი, მაგრამ როცა იცავ, მადლი მადლზე მოდის. როცა ის ხორციელდება, მადლი და ჭეშმარიტება მოდის მისგან და ადამიანებს თვალები ეხილებთ, იმიტომ რომ მე ერ დაუდივარ და ვისმე. მე მოვდივარ და მოვედი დღეს კვირას, მოვისმინო რომ დავიცვა. მოვისმინო რომ ხორცი შევასხა, რომ მე წამოვიდეს ის სიკეთენი, რაც ახთქმით არის ღმერთისგან. ღმერთი ახთმას გვაძლევს, ამას მოყვება უკან ძალიან ბევრი სიკეთე. მადლი მადლზე, ანუ სიკეთეების სიკეთეზე მოვა ღმერთისგან, მომსმენი და დამუწყებელი კი არ ვიქნებით. იაკობი ამბავს. იყავით სიტყვის შემსრულებელნიო. იაკობის პირველი თავის 22 მოხვედრა. იყავით სიტყვის შემსრულებელი და არა მხოლოდ მომსმენი. რატომ? სიტყვის მოსმენას არაფერი სიკეთე არ მოაქვს ადამიანისთვის. იცის უბრალოდ. შეკითხვა მე ლიდერულზეც ვილაპარაკე, იცი თუ იცავ? როცა არ იცი რას დაიცავ, მაგრამ როცა იცი და არ იცავ, როცა არ იცოდი და არც იცავდი, რო იცი და არ იცავ, იგივენაირი შედეგი აქვს იმას. ცოდნა იმიტომ მოდის, ქადაგებაზე იმიტომ მოვდივართ, რომ ვიცოდე, რისთვის უნდა ვიცოდე? რომ ვიცოდე, რომ ვიცოდე? არა, რომ ვიცოდე, რომ წავიდე და დავიწყო ის პრაქტიკაში განახორციელო. და დავიცვა ისე, როგორც უფალი მასავლია. და ქრისტემ თქვა, ვინც იცავს ჩემს სიტყვას, ვინც იცავს მას, კლდეზე აშენებს თავის სახლს. რა უნდა მოხდეს დედამიწაზე? რა უნდა, რა პრობლემები უნდა შეექმნას ამ ადამიანს, რომ გზიდან გადავარდეს? ქრისტემ თქვა, რომ ის არ გადავარდება, არ დაეცემა, არ არსებობს დედამიწაზე. ქარი, წვიმა, მდინარე, რა სირთულე შეიძლება მოვიდეს მის ცხოვრებაში, რომ ამ პიროვნებას პრობლემა შეუქმნას? იმიტომ რომ კლდეზე ცხოვრობს ის. კლდეზე აშენა თავის სახლი. როცა არ იცავს, პატარა ქარიც და სიოწყობს. მიზეს მიზეზზე პოულობს. როგორ მისი საძირკველი არ დგას მყარად და მოლიპულზე არის და უცბად დასრეალდება და რა მიმართულებით წავა და რას დაეჯახება და რა პრობლემებს შეუქმნის თავის თავს, შეიძლება რომ თვითონაც დაზიანდეს. ძალიან წარა და საერთოდ როცა ადამიანი თვითონ არის გაუბედურებული, სხვებს ვერასოდეს ვერ გააბედნიერებს. აუცილებლად ყველა პასუხში ვიღაცას წკენს, ვიღაცას, მე არ ვიცი, ამწარებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თვითონ არის განადგურებული. მაგრამ როცა მე სულიერად მერტი ფეხზე მაღელებს, ვიცავ და ვგავარ პარად. მე შემიძლია კურთხევით სავსე, მაკურთხებელი იყო ერგვენ ყოფთაც. და დღეს მე ამაზეც უნდა უფრო მეც ვილაპარაკო. მეორე ადგილი, რომელზეც ქრისტე მიუთითებდა და ამბობდა, ვისაც მე უყვარვარ, ასეთი გული არ გააკეთოს და ეს არ გამოუშვეს. ღმერთო მე ძალიან მიყვარხარ საგალობელში, ღმერთო უშენოდ. ვისაც უყვარვარ, იოანეს სახარება ძალიან ძვირფასი მოხლეა, აღთქმებით არის დატვირთული. იოანეს სახარება მე-14 თავი 21 მოხლეა. ვისაც მე უყვარვარ, ხშირად ვახსენებ თქვენ მოუხს. ვინ ჩემს ცნებები აქვს და იცავს მასო, მას უყვარვარ მეო.
თუ არ იცავ, გინდა გული დაიხატე, გინდა ქრისტე დაიწერე, რაც გინდა გააკეთე. ერთხელ ნეიმარმა ფეხბურთზე თამაშობდა, სოფლიო ჩემპიონატზე გოლი გაიტანა და ვიღაცა და ამ გოლით მოიგეს რაღაცა დიდი ჩემპიონატი, აღარ მახსოვს, სოფლიო ჩემპიონატი იყო მგონი და გაიქცა და იქ ვიღაცა იჯდა, გამოართვა ესეთი ნაჭერი და ზედე წერა 100% იესო და შუბლზე გაიკრა და არ მცხვენია რომ 100% იესოს ეკუთვნის. დადგა მუხლებზე, ლოცულობ და ადიდებს და ღმერთს და 100% იესო. მე შემიძლია ესეც გავიკრა, გულზეც დავიხატო, ყველაფერი გავაკეთო, მაგრამ ერთადერთი განსაზღვრება არსებობს, მე მიყვარს თუ არა ის. ეს თვითონ ზეციდან მოსულმა ღმერთმა, მისი ბაგიდან გამოსული სიტყვით თქვა, ვინც იცავს ჩემს ცნებებს, აქვს და იცავს იმას უყვარვარმა. დანარჩენებს რა ვიცი, დადიან ისმენენ, გასაკეთებენ, თვითონ გაარკვიონ თავიანთ თავში. როცა არ ვიცავ, ერთი რაღაცა უნდა ვიცოდე, ვერაფერი ვეღარ დამიცავს მე. იმ პრობლემებისგან, რომელიც ჩემს საწინააღმდეგო წამოვა. როცა მე ღმერთის სიტყვას ვიცავ, სინამდვილეში ღმერთის სიტყვას კი არ ვიცავ. და ამით თითქოს ღმერთი კი არ მიმონებს მე, რომ აი გააკეთე, დაიცავე, მე ჩემ მდგომარეობას ვიცავ. ჩემს თავს ვიცავ, იმიტომ რომ ღმერთის მცნების დაცვით საკუთარ თავს და საკუთარ სულიერ მდგომარეობას ვიცავ, რომ არ დავეცე და არ გავნადგურდე და შემაკვა ზიანი არ მომაყენოს. როცა ადამი იცავ და ღმერთის სიტყვას ადამიანის ბახში რა, სიტყვაც იცავ და ადამს. როგორც სიტყვა აღარ დაიცვა ადამმა, აღარც სიტყვა აღარ დაიცვა ადამი და აღმოჩნდეს ყველანი ედემის და სამოთხის მიღმა და დღესაც ამ გზით დავდივართ. მაგრამ ღმერთ შეუძლია დაგუაბრუნო სამოთხის გზაზე უკან. როგორ? რომ მოისმენ დღესაც რაღაც თემას, აქედან წადი და იფიქრე. მე რისთვის მივედი იქ? იმისთვის რომ მენახა, რომ პასტორი ჩამოვიდა, მეგალობა უბრალოდ. მე იმისთვის მოვდივარ, რომ ჯერ გავიგო, რომ ვიცოდე. ვისაც აქვს ჩემი ცნებანი, მას უყვარვარო მე. არა, ვისაც აქვს და იცავს მას. ყურადღება მიაქცეთ ღმერთმა, იცი შენ იცავ თუ არ იცავ. დილიდან ვერა ფიქრები გაქვს თავში და როგორ იწევ, მან იცის, დაცვით იღვიძებ და იძახე მე უნდა დავიცვა ყველა შენი სიტყვა და ყველა შენი ცნება. მინდა ცოტა რაღაცა თქვა ახალი აღთქმის მდგომარეობაში მყოფთათვის, იმიტომ რომ ძველ აღთქმაში ადამიანები იმისათვის რომ გამართლებულიყვნენ ღმერთის წინაშე, ზედმიწევნით იცავდნენ ჯულს, ღვთის კანონებს, იცით როგორ იცავდნენ. ოთხ რაღაცას ჩვენ ბიბლიის სკოლაში ვასწავლეთ ხოლმე ჯულის და მადლის თემაზე. როგორ იცავდნენ, იცით? ეს ოთხი რაღაცა უმკაცრესი მოთხოვნა ედოს ჯულს. ყველას უნდა დაეცოს ჯული, თუ რომელიღაც არ იცავდა უნდა ჩაეკოლათ, იმიტომ რომ ვიღაცა რომელიც არ იცავდა ჩვენთაგანი, ის ესე იგი წევლის ქვეშ გვაყოფებდა და ჯობდა რომ ის მოუკვეთოთ ჩვენგან და გაყავდათ ის და ქოლავდნენ. ღმერთი ასწავლიდა დედისა და მამის მაგინებელი გაიყვანე და ჩაქოლეთო. რომ თუ ჯულს არ იცავს ის, უნდა მოკვდეს. ასეთი უნდა მოკვდეს და ბევრს სიცოცხლეს ასალმებდნენ როგორმე რო ჯული დაეცო. ყველას უნდა დაეცოს ჯული. ყველგან და დაეცოთ, საქართველოში გადმოასახლებდნენ მათ როგორც ხიზნებს, სადაც არ უნდა ყველგან და დაეცოთ და თუ ისწრებ რელი ხალხიც დილობდა თავისი ჯული და თავისი კანო დღემდის შეენახა. ყოველთვის უნდა დაეცოთ, დღე გამოშვებით კი არა. ყოველთვის რო გამართლებულიყო ერი ქრისტიანი. ყველაზე საშინელი კიდეც რა იყო მეოთხე? ყველაფერი უნდა დაეცოთ, ერთი და ორი რაღაცა კი არა. ყველაფერი უნდა დაეცოთ იმისათვის, რომ გამართლებულიყვნენ. და ბიბლია ამბობს, რომ ვერც ერთი ხორციელი ვერ გამართლდება ღვთის წინაშე, იმიტომ რომ გონებით უნდათ ებრაელ ხალხს ეს გაეკეთებინათ, მაგრამ ბუნები, ცოდვილი ბუნების კანონის მატარებლებს არ შეეძლოთ ამის გაკეთება. და ყოველს ამტკიცებდნენ ღვთის წინაშე, რომ თითქოს შეგვიძლია რომ დავიცვათ და გავმართლდეთ შენს წინაშე. ისინი უმატებდნენ გაზს, უმატებდნენ დაცვას, გაზის მომატებას გულისხმობ, რომ ემფს უმატებდნენ არ ვიცი უფრო ძალისხმევას, რომ დავიცა, ყველაფერს დავიცა, თქვენ გავმართლეთ და თქვენ მარადიული სიცოცხლე გქონდეს ღვთისაგან. ბიბლიამს რომ ვერავინ ვერ მიიღო პასუხი, იმიტომ რომ ჯული ცოდვა შეიძლება. ვერ დაიცოს. მოვიდა ახალი აღთქმა და იესო ქრისტე მოვიდა და უთხრა: რასაც თქვენ ვერ მიაღწიეთ, საჩუქრად გაძლევთ გამართლებასაც და მარადიულ სიცოცხლეს.
ბიბლია ამბობს, რომელთა ხუთის ერთი რა კი რწმენით გაუმართლდით, შვიდება გვაქვს ღმერთთან. როგორ უმართლდებით? რწმენით. რა დამოკიდებულება გვაქვს ღმერთთან? შვიდობა. პირველი იოანეს მეხუთე თავის 11-13 მუხლებში წერია, ვისაც ძე ხავს საუკუნო სიცოცხლე აქვს. ვინც იესო ქრისტე ირწმუნდა და მიიღო, არაფრის დაცვა არ ჭირდება. მან მიიღო მარადიული სიცოცხლე, მან მიიღო გამართლება ღმერთისგან. შენ ვიცხოვროთ ჩვეულებრივი ცხოვრებით. აღარაფრის დაცვა არ გჭირდება. პავლე მოციქულებს პირიქით, გამართლებულმა გაამართლე. ისე უნდა დაიცო, დღეს მიშვებული არის ქრისტიანობა და აღარაფერს აღარ იცავენ. იესო ქრისტემ თქვა უკანასკნელ დღეებში ბევრი მოვა და მეტყვის უფალო. ალბათ დადიოდნენ ეკლესიაში, ალბათ ისმენდნენ სიტყვას, მაგრამ ქრისტე ვერ უფლობდა მათზე, ვერც სიტყვით, ვერც ნებით. არ იცავს. როცა არ იცავს ადამიანი, ის ამბობს, რომ არც გამართლებული ვარ და არც მარადიული სიცოცხლის მატარებელი. მაგრამ თუ მივიღე მე გამართლება რწმენით, მე ეს არ მანთავისუფლებს დაცვისგან, პირიქით. ეხლა მეუბნება, ეხლა უფრო მეტად უნდა დაამტკიცო, რომ შენ ხარ ეს. რომ შენ ხარ ზეციური მოქალაქე, რომ შენ გაქვს მარადიული სიცოცხლე, რომ შენ ხარ მართალი. მართალი უნდა მართლობდეს. და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი გვილაპარაკია. ამიტომ ჩემო კარგებო, დღეს როგორც არასდროს, სიტყვის დაცვა მოწოდება ღმერთისგან, რომ როგორც ჯულში ზედმიწევნით იცავდნენ, ყველა ეკლესიის წევრმა და მორწმუნემ და ქრისტიანმა უნდა დაიცვა სიტყვა ქრისტესი. რასაც უფალი გვასწავლიდა ის სიტყვა, თუ მაშინ ჯულის დაცვა იყო, ახლა ქრისტეს მოძღვრება და ქრისტეს სწავლება უნდა იყოს ხორჩესხმული და დაცული. აგერ აი აქ რო ვკითხულობ ახლა მე, ვისაც აქვს და იცავსო ჩემს სიტყვას, მას უყვარვარო მე. და ნახეთ როგორ წერია. და ვისაც მე უყვარვარ, აი ამ დაცვის მტკიცებით, შეყვარებული იქნებაო მამა ჩემის მიერ. არ გინდა რომ ღმერთი შეყვარებული გერქვას. როგორ გავაკეთო რომ ღმერთი შეყვარებული გავხდე? გოგოები, ბიჭები ცდილობდნენ და ცდილობენ დღესაც და ეს დედამიწა რაც კი კაცობრიობა არსებობს, ერთი მეორეს აყვარებდნენ თავს. აქ წერია, ცნების დაცვით мама ჩემ შეამჩნევს ამ ადამიანს რომ იცავს ის სიტყვას ქრისტემ დატოვა ერთი სიტყვა თქვენი ხო იყოს ხო არა არა რაც იმაზე მეტია ესე შემაწისაგან არის ვინც იცავს ჩემ სიტყვას რა და იცი რამდენი ხომ აქვს ნათქვამი რაღაცაზე როცა ხომ აქვს ნათქვამი ღმერთმა თქვა მე ჩემი სიტყვის უკან მდგევარ ერემიას პირველი თავის 11-12 მოხლები. ღმერთი ამბობს, მე ჩემი სიტყვის უკან მდგევარ ერემია. თუ ღმერთი თავის სიტყვის უკან დგას, რომ ისე შეასრულოს ყველაფერი, ისე შევასრულო როგორც შევპირდი. მაშინ ქრისტემ თქვა, იყავით ცეთები როგორც თქვენი ზეციერი მამა. 1558. იყავით ისეთები როგორც თქვენი ზეციერი მამა. ვის უნდა დავემსგავსო? თუ ჩვენ ავირჩიეთ და ლოცლოთ მამაო ჩვენო, მაშინ მე სიტყვით კი არ უნდა ვიყო ქრისტიანი. ქრისტემ თქვა, შენი ხო, ვისაც შეპირდები და სიტყვა გამოვა შენი პირიდან, შენი მეორე ხო უნდა იყოს იმითი ცხოვრება, რაც შეპირებაში მოიტანე. რაც იმაზე მეტია, ადამიანები ენით მერე გადააკეთებენ, გადმოაკეთებენ, გადაატრიალებენ, გადმოატრიალებენ, გაწევენ, გამოწევენ, ქრისტემ თქვა, ეს ეშმაკისაგან არის უკვე. ეს ყველაფერი ეშმაკისაგან არის. ერთი სიტყვა რო თქვი, იმ სიტყვას შეუძლია ხორცი შეისხას, იმ კი ან შეგიძლია შმაკის გზას დაადგო. და ჩვენ დღეს ყველას გვაქვს აი აქ ადამიანებთან ურთიერთობა. შეგვიძლია ადამიანებს შევპირდეთ რაღაცა. რა უნდა გააკეთოთ? უნდა შეასრულოთ. შენი ხო უნდა იყოს ხო? პავლემ თქვა, ჩვენ არ გქონდა ერთდროულად კი და არა. ჩვენ ვიცავდით სიტყვას. ვიცავდით სიტყვას. როცა სიტყვას იცავს, ინამდვილეს სიტყვას კი არ იცავს, სიტყვა გიცავს შენ. და კურთხევას გიმზადებს ყოველდღე დღისთვის. და იმ სიტყვას შეუძლია უამრავი სიკეთის მოტანა. ჩვენ გონია ზოგჯერ სიტყვას თუ დავარღვევ მე რაღაც სიკეთებს დავიჭერ ხელში. სიცოცხლეს დაკარგავს ადამიანის იმ კურთხევას, რომელიც ღმერთს აქვს გამზადებული ადამიანისთვის. და უამრავი სხვა რამ კიდევ. როცა ვიცავ მე იმ სიტყვას. კი არ ვიცი ამ სიტყვის შესახებ. ნახეთ, ვიწყებ თუ არა ამ სიტყვის შესრულებას. ამაგალთ ქრისტემ თქვა, იყავით მოწყალენი
და შეწყალებული იქნება. ამენ. დავიწყე. ისე რამდენი ადამიანი მიშავებს მე? ან მგონია რომ მიმშავებს. ორი ვარიანტია, შენც ეს ხარდ მეც. არ მიშავებენ ადამიანები ხადათ, ან მართლა მგონია რომ რაღაცა დამიშავებს. ქრისტემ რა თქვა? მიდი და გაურჩიე ამათ საქმე. არა, ქრისტემ თქვა. მოწყალე იყო. როცა იწყებ ამის გაკეთებას, რომ მოწყალე ხდები და არავის ანგარიშს არ უსწორებ, არავის არ დაზდევ, რომ იმ ადამიანთან დაალაგო რაღაც რაღაცები. ესე რა ხდება? შენის მხრიდან იგზავნება კოდი ზეცისკენ, არ ვიცი როგორ ხდება სინამდვილეში, როგორ წარმოდგენა ჩამოიყალიბოთ, რომ მე მიყვარს იესო ქრისტე. ამით ის მტკიცებულებაა ქრისტემ თქვა, სიყვარულისა უფლის მიმართ. და ეს კოდი რო იგზავნება სიყვარულისა, მამა ჩემი შეამჩნევსო. და ვისაც მე უყვარوار, შეყვარებული იქნება მამა ჩემის მიერ. რანაირად შეიყვარებს? ასეთი ერთი ნახვით შეყვარება არსებობს, ხომ? გაგვიგია, ფილმებიც არის ერთი ნახვით შეყვარება. ღმერთ შეუყვარდება ადამიანი, ვინც ქრისტეს სიტყვას პრაქტიკაში ატარებს. მამა ჩემი შეიყვარება, მამა ჩემი შეყვარებული გახდება ეს ადამიანი, ვინც იცის ჩემი სიტყვა და ასრულებს. მე რო ნახეთ როგორ წერია. შეყვარებული იქნება მამა ჩემის მიერ და მე შევიყვარებო მას. და მივალდა თვითონვე გამოეცხადები. ბევრს უკადაგებ, უმოწმებ, ელაპარაკებ, არაფერი არ ესმის. ყურში შედის, გონებაში არა. ხმა ესმის აზრი არა. იცით მიზეზი რა არის? შეკითხ, რაიმე სიცავ, დილით რო ადეკი, როგორ დაიწყე ხო? თუ არ იცავს ის ადამიანი. პირველი თუ დაცვით ქრისტეს სიყვარული მკითხება, არ დაცვით. უფალი არის იგნორირებული. იგნორირებული ნიშნავს, რომ არ მაინტერესებს საერთოდ შენ სიტყვას და აზრს რაიმე მნიშვნელობა მივანიჭებს. როცა ადამიანი ასეთ შეურაცხყოფილ მდგომარეობაში დგება, შეურაცხყოფს ღმერთი, ის ძალიანად კარგავს ღმერთის კეთილგანწყობასაც ყოველს და გარედან მე მთელი თეოლოგია რო შეაყარო იმ ადამიანს. მაინც ვერაფერს ვერ უშველი. ასწავლეთ ირონებას, რომ იცავ სიტყვას თუ არა. შვილებო, დაემორჩილეთ თქვენს მშობლებს. ცოლებო, დაემორჩილეთ თქვენს ქმრებს. რეული და ეკლესიის წევრები, დაემორჩილეთ თქვენს ხუცესებს. სიტყვა, ხო? და ბევრი კიდევ სხვა, როცა ვიცავ სიტყვას, ჩვენ მივდივართ ღმერთის ნების შესაბამისად, რომელშიც გვაქვს სიკეთილი, სასურველი და სრულყოფილი სიკეთეები, რომელიც ღმერთმა გაამზადა სამომავლო ჩვენთვის. როცა არ ვიცავ სიტყვას, ჩვენ ღმერთის წინააღმდეგ ბუნში ვართ. თქოს, ჩვენ უკეთესი აზრი გვაქვს, ჩვენ უკეთესი შეხედულება გვაქვს, ვიდრე ღმერთი გვაწვდის ამ სიტყვის აზრი. და ჯანხში და წინააღმდეგობაში ღმერთთან ჩვენ კარგავთ ყველაფერს და რამე მართება და რატო ხდება? თუ გვინდა რომ ტორტი გამოვაცხოთ, რეცეპტი რო დაეს, ისე უნდა დაიცვა. როგორც მიგითითეს, თუ სადმეს გინახია კარგი ტორტი და მე ეს თხოვე რომ ვაუ, ეს რა გემრიელი ტორტი იყო და რა ლამაზი იყო. მითხარი როგორ გავაკეთე, რომ გეტყვია რომ 10 კვერცხი უნდა უქნა, 7-ით ვერ გამოვაცხოფ ისეც. ამდენი ხანი უნდა თქვიფო და ნაკლებს გათქვიფავ. ან კიდევ ამდენი ხანი უნდა გედგას ცეცხლზე თუ ისე თუ ასე ყურადღებით უნდა იყოს. არ გააკეთებ ყველაფერს ისე როგორც იმან გააკეთა. შენ სხვანაირად გააკეთებ, ტორც კი არა, შენ პერაშკიც აღარ გამოგივიდეს აღარ ჩავარდნილი ხშირად არ ცხვება და არ არის ჩვენ ცხოვრებაში იმ შედეგით სულიერობა, რომელზეც ქრისტე გვასწავლა. ქრისტე საუკეთესო რეცეპტებს გვასწავლის. სიცოცხლის რეცეპტებს. ტორტის რეცეპტებს კი არა, სიცოცხლის რეცეპტებს. იოანეს სახარებაში მეათე თავის მეათე მოხლე ყველა მეცის. ქურდი მოდის რომ მოიპაროსო. მაგრამ მე მოვედი რომ სიცოცხლე ეკნეთ და უხვად ეკნეთ. სად არის სიცოცხლე? სად არის სიცოცხლე? რომ უხვად მქონდეს. ქრისტემ თქვა მე ვარ სიცოცხლე. ეს სიცოცხლე რომ ჩემს ცხოვრებაში რეალურად გამოჩნდეს, მე ვიწყებ სიტყვის დაცვას. როცა ვიცავ სიტყვას, მე უამრავ რაღაცას ვაკეთებ განაცხად სულიერ სამყაროში. ამას ამჩნევს
كريستس رم مم أما دم يسوع قروا أما سامتشينس مامات دا كريستن كو مشيوام تشيني إس أدم ين رشة قارة بولية شمزة دا مشيوام تشيني رم مامام رغور شيء قارة إيس دا مس بجيبي دا شيء قارة ماز دا مبيت خاد بيدا بيخس نبي أما دم يس دخ غاخد أو دا أدم ين شنزت إن قارة بيسرت مناشي شنزت إن ميدز غمرتيس كي رغور خد بس وتس زوجيرز غاي خد أو دا مصلا غارو دا كريبات رغاتس داو على بدا يجي موجنة بام ვერ ხვდები რა ხდება მის ხორებაში პირველი დაავადების პასუხი არის ეს ადამიანი არის ცოცხალი არ ცხოვრობს უფლის მიღებული სიტყვის აზრის გაპრაქტიკებაში როცა არ აპრაქტიკებს ეს ადამიანი ამ სიტყვას რა წამალი შეიძლება ეშოლოს რა წამალი შეიძლება მოუტანო ადამიანს იცით ქრისტე ერთ სიტყვას ამბობდა ხომ არ გამოდგება სასუფეველისთვის არ გამოდგება და მის ناقوبებს რო დააკვირდები დღეს მე მინდა ვილაპარაკო თემა სანამ თემას შევეხები მოდით ერთი მუხლი უბრალოდ უნდა ვთქვა ქრისტე ერთას ემშვიდობება მოწაფეებს ასეთი რაღაცა უთხრა წაადით თელს ქვეყნერებაზე ყველა ქმნილებას ხადაგეთ სახარება მოიმოწაფეთ ისინი და მე ასწავლეთ მათ რა კრებებზე სიარული გალობა ასწავლეთ ლოცვა ასწავლეთ ასწავლეთ მათ ყოველივეს დაცვა როცა პიროვნებავს რა ვიცი აიცი როგორი ქრისტიანი ვარ მე კი მოვედი თავიდან მაგრამ მე მეგონა და მე ვფიქრობდი და მე ვაპირებდი იცი ქრისტიანობა არ არის უჟმური ცხოვრების გზა ვალდებულებით სავსე ქრისტიანობა არის სიცოცხლით სავსე გზა და როცა ამ სიცოცხლის პრინციპებს სწავლობ და ამ რეცეპტებს კარგად ჩაუკვირდები რას ამბობდა ქრისტე და ზუსტად ცდილობ რომ ზედმიწევნი დაიცვა ე გაიხედო და შენ ცხოვრებაშიც მუშაო მეორე ფიქრობს რომ მე თუ ვდგევარ დღეს ჩვენ და მეუბნეობდა რაღაც სეკრეტი ხო არა გაქვს რაღაც ისა ახალ გამოახალგაზრდაული ხარ გაახალგაზრდაული რა თქმა უნდა გულის გასაკეთებლად ყველაფერს ვცდილობ რომ კომპლიმენტები უთხრათ ადამიანს გვაქვს სეკრეტები და საიდუმლოებები რომლითაც ხედავთ რომ ერთი გვეწევა და სიცოცხლე შენ ხარეს დგას და მუშაობს როგორ ხდება ეს მე ყველაფერს ვფატვი მოწყალებას ვიჩენ ადამიანების მიმართ. ეს არჩევანი გაკეთებ და რა ხდება? შეწყალებული იქნებიო შენც. და თუ მეშლება, თუ არ გამომდის და თუ ვერ დავიცავი, მე ვინანიებ და რა ხდება ჩემს მიმართ? ის რაც მე დავიცავი, მე ის ჩემს მხარეს გადმოდის და უფალიც მიცავს მე. მე მაგას არ ვაპატიებ. შენ თუ ეგ გააკეთე ქრისტემ პირდაპირ უპასუხა კი ბატონო. მთელი გულით არაპატიებო შემცოდეშეს მიმართ პასუხი არ ჩემი ზეციერმა არ გაპატიებო არ განაღმერთი არ არის პატიებელი განაღმერთი არ არის მოწყალე შენ არაძლევ ამის საშუალებას რომ მანეს გააკეთო შენ ცხოვრებაში რას იკეთებ შენი თავისთვის უდე სიტყვა უნდა ვიხმარო რას უჩალიჩებ შენ თავს რას უმზადებ შენ თავს ამით რას ჩადიხარ წარმოდგენაც არ არის როცა არიცავს სიტყვას ქრისტემ თქვა დედამიწაზე ადამიანებს შეუძლიათ მხოლოდ 100 დინარი გვაწერინონ მეტი არა რაც არ უნდა გაგვიკეთონ არ ვიცი რა უბედურებებიც არ უნდა დაატრიონ ჩვენ სინავდე 100 დინარს არ აცდება 100 დინარი არის ძალიან ცოტა მანამდე ქრისტემ თქვა მონას აპატი 10000 ტალანტი ერთი ტალანტის გამომუშავების ადამიანი მთელი ცხოვრება მუშაობდა ერთი ტალანტი მიიღო 10000 ტალანტის გადახდის შანსი არავის არ აქვს დედამიწაზე. ანუ ქრისტემ თქვა ღმერთთან ისეთი უალი აქვს ადამიანს, რომ ის ვერასოდეს ვერ გადაიხდის ამოალს. ისე როგორც მონა დავარდაო ბატონთან და უთხრა მაპატიე და ყველა ვალს გადაგიხდი. მაგრამ როგორც გამოვიდაო 100 დინარს გამოახჭო და რა მითხო შარშანწინდელიც კი მახსოვს შენ გამბრიყული წენაო. შენ როგორ მითხარი მაშ ჩადებული აქვს გულში ქრისტემ თქვა განა არ გეკადრებოდა რომ დაგეცო სიტყვა ბოროტო მონაო განა არ გეკადრებოდა რომ დაგეცო სიტყვა წერე მათეს 18 თავი 21 მოხლი და მეგონა 35 მოხლი ვინც უბრალოდ უნდა ნახოს მე ბოროტო მონაო არ გეკადრებოდა 10000 ტალანტი რომ გაიერთე ბოდიშთან სიტყვაზე და გეპატია გამოხედ და გიხარია შენც უნდა ისწავლო ყველას ყველაფერი აპატია განა მართალი კი არ არის ის შენ ახარ დიდებული ღმერთი შვილი
მართალი ის მართალი რო ხარ მაშინ უნდა აპატიოთ რომ დავლა შევე თუ იყავ მაშინ შენ უნდა ითხოვდე პატიებას ჩვენ არ ვიცით მე მართალი ვარ და როგორ უნდა ვაპატიო პატიება თვალმართლობაში არ არის პატიება დონეშია უპატიებლობა დაბალი დონეა და როცა მე პატიო ფადვილა როცა მე მოწალებას ვიღებ მაშინ მე რაღაცები მახსოვს რა მახსოვს არც თამაშობს არც ჩემი ზეციერი мама არ გაპატიებთ იცოდა იმიტომ რომ არ დაიცავს სიტყვა რომ არ გეკადრებოდა ბოროტო მონა რომ შენც ისევე გეპატიებდა ხო როგორ გეპატია აი ღმერთ მარაფერი აღარ დაგიტო ხო შეიძლება კარგი ხუთს გაპატიებ ხუთს დაგიტო ზოგი როგორ პატიებს სი გაპატიებ რაღაცას რაღაც დონეზე მაგრამ ღმერთმა 10000 ტალანტი ვიაპატია მოდით ვისწავლოთ წმინდა წერილებში ნახავთ ადგილებს სადაც წერილი პირდაპირ გვეუბნება რომ ჩვენ ეს წასაკითხ თემად კი არ გვაქვს პრაქტიკაში და რეალობაში ხორ შესაძლებელი ეს მე მინდა ვილაპარაკო ერთ თემაზე რომელიც მინდა ისევე გაპრაქტიკდეს ასწავლეთ მათ ყოველივეს დაცვა ქრისტემ თქო ასწავლეთ რომ არ იცავს ის ადამიანი ვერც სიცოცხლის ზიარი ვერ გახდება და რას ქრისტემ თქო მე მოუბედი რომ სიცოცხლე ეკნე და უხვადეკნე ვერ ნახავ შენ ადამიანს რომელიც სიტყვას არ აპრაქტიკებს ماشي სიცოცხლის დინარები გამოდიოდეს. როცა შესაძირავზე არის სიტყვა, მე ვისმე ხოლმე გულისხმობ. და რაც ადრეც მაქვს მოსმენილი, და რაც ეხლაც ვისმე, მე ვცდილობ და ღმერთი მაიცის, შესაძირავი არის ჩვენი საიდუმლოება ღმერთთან ურთიერთობის. რას წირავ, საიდან წირავ, როგორ წირავ, რას ღმერთმა იცის ყველაფერი, მაგრამ ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ღმერთს ღმერთ მე ვიცავ სიტყვას. როცა მოვდივართ ადიდეთ უფალებ მე ვადიდებ უფალს და როცა ვგალობ ერთი პირით ადიდეთო და ერთ ხმით ადიდეთ უფალს ჩვენ ვადიდებ უფალს იმიტომ რომ ვიცავ და ვცდილობ რომ ამ სიტყვის მიხედვით ვცხოვრო ნაყოფებზე მინდა ვილაპარაკო ცოტა და მის მნიშვნელობაზე ბიბლია ლაპარაკობს რომ ჩვენ იმისათვის ვართ დედამიწაზე გაჩენილები რომ უნდა ვინაყოფიერო არა ხარფეძოზე წამოსაწოლად, არა რაღაცა ჰორიზონტალურ მდგომარეობაში რომ დავტკბე ამ ცხოვრებით და ვისია მონოფლის მიერ, მე უნდა ვინაყოფიერო. მოდი თავიდან ვთქვათ რომ როცა ბიბლია ნაყოფიერებაზე ლაპარაკობს, გვეუბნება შედეგიანობაზე. ანუ თუ ალეგორიულად ვისმე, შეიძლება ბოლომდის აზრს ვერ ჩავწვდე რას მეუბნება ნაყოფიერებაში. დაბადების წიგნში რაც ღმერთმა ადამი და ევა აიყვანა, დალოცავ ღმერთმა და რა უთხრა? იმრავლეთ ინაყოფიერეთ. პირველი თავი 28 მოხდა. იმრავლეთ ინაყოფიერეთ და აავსეთ დედამიწა. რა იყო დანიშნულება ადამიანის? დამოწექი, იჯექი, ხელი არ გაანძრიო. არა, იმრავლეთ ინაყოფიერეთ. დაბადების მეორე თავი, მე-15 მოხლი. აიყვანა ღმერთმა აი ასე ადამი, თქვა ადამი. აიყვანა ღმერთმა ადამი და დაასვა ედემის ბაღში. მის დასამუშავებლად და დასაცავად. ანუ ღმერთმა უთხრა რომ ინაყოფიერე და უნდა დაიცვა ის ნაყოფი, რასაც მოიყვა. რაღაცამ პერი ემუქრება იმ ნაყოფს. ანუ ნაყოფი შედეგს ნიშნავს. და ღმერთს უნდა რომ ჩვენს ცხოვრებაში ნაყოფი ჰქონდეს მრავალწახნაგოვანი, მრავალმხრივი. მე დავიწყებ სულის ნაყოფები და გადავალ პრაქტიკულ ნაყოფებს და ცხოვრების ნაყოფებს, სახურების ნაყოფებს და ასე შემდეგ. სულის ნაყოფია, როცა შენ სულიერად ვითარდები, როცა სულიერად ვითარდები და ბევრი ნაყოფი აქვს, დამშვიდდი კიდეც. ხობი ამჩნევა ხოლმე. ჩვენ მეუღლეც კი ამჩნევს ხოლმე ახლა. ერთხელ და როგორ შეიცვალე? მე მგონი უკვე დრო იყო რომ შეცვლიყავი. როგორ შეიცვალე? სულ სხვანაირი იყავი თავიდანო და ისაო და რაღაცა და ეს ადამ ჩვენ ახლა თავიდან ვარ ვიბადებით მამა აბრამეს ბატკნები, ცოდვილები ვიბადებით.
და შემდეგ ქრისტეში ვიცვლები. როცა ვიცავთ სიტყვა, სიტყვაც გვიცავს და გვცვლის და გვერდით მყოფები ამჩნევენ. ჩვენ ჩვენს ნაყოფს თავაზობთ მათ. რა ნაყოფს? შედეგი. ჩემი შვილები სიმშვიდეს ნაყოფს გემულობდნენ. იმ მზრუნველობასაც ვიჩენდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი ნაყოფი რაც გამოდის ჩვენგან ის კურთხევა ხდება მერე სხვებისთვის. ერთი რაღაცა უნდა გავიგოთ. ღმერთი თუ ნაყოფს ხედავს, დაცვაც მოდის. ქრისტემ თქვა, ყოველ უნაყოფო ხეს ჭრიან და ცეცხლში აგდებენ. როცა მოიყვანა მაგალითი ლუკას 13 თავში, წერია, როდემდე უნდა ფიტავდეს ომიცას? როდემდე? მანამდე მოიყვანა ჯერ მაგალითი, რომ სილუამის კოშკი დაეცა, მოწყვიტა 18 ადამიანი, მერე პილატემ შეურია სისხლი ადამიანებისა სამსხორპლოში. როგორი ხოცება ხალხი ესე სპონტანურად? და ქრისტემ თქვა, თუ არ მოინანიებ, ორივე ჯერ ეუბნა, თუ არ მოინანიებ, თქვენც ისევე დაიღუპებით. როგორ პილატემ მომაჭრის თავს ახლა თუ სად არის პილატე? არა, რაღაცა უბედურება, რომელიც ვერ გათვლი დღეიდან და იმის იქით, და შემდეგ მოყავს მაგალითი. შეიძლება დაგემთხვათ, რომ ისევე უბედურება და მოხდეს უბედურება თუ უნაყოფო იქნება. მოდი წავიკითხოთ. რო არ უჩქარდეთ. ლუკას 13 თავი. მე მინდა რომ დრო გამოვიყენოთ უფრო მეტად და ამიტომ მოვიდნენ ზოგიერთები და უამბეს მას გალილეელთა შესახებ, რომელთა სისხლი პილატემ შეურიაო მათ სამსხვერპლოსთან. ნახოცა და სამსხვერპლოს სისხლთან შეურია. მიუგო იესომ და უთხრა: გონიათ რომ ეს გალილეელები ყველა გორელებზე და რუსთაველებზე უფრო ცოდვილები იყვნენ? არა, რვასე დაიტანჯნენო. არა, პასუხი: არა. გეუბნები, თუ არ მოინანიებთ, ყველანი ისევე დაიღუპებით. ჯერა ამის. ეს ხომ უნდა დაიჯერო, რომ ისევე დაიღუპებით. რაღაც უბედურება. ეს ხალხი რომ გამოვიდნენ და მსხვერპლს წირავდნენ, ხო? ფიქრობდნენ, მსხვერპლს შეუწირავთ ღმერთთან ურთიერთობას. პილატე მივიდა, თავები დააჭრა, სისხლი გამოადინა. რა გააკეთა, როგორ მოხდა ეს პროცესი? ეს მერ ხალხი ამოხოცა და მათ მსხვერპლები სისხლთან შეურია მათი სისხლი. უფალს მოუყვნე, გაუნახე, აუ ავარია უნახე, აუ უბედურება, აუ იქნახე, იმანის მოკლა. და ყვება ადამიანები უბედურებებს ყვებია და ქრისტესაც მოუყვნეს უბედურება და ქრისტე ეუბნა: რა შეხედულება ჩამოგიყალიბდათ იმათზეო, ვისაც პილატე ასე მოექცა? თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ ოო, გალილეაში მცხოვრებ ყველაზე ცოდვილები იყვნენ და აი სად ღმერთის სასჯელი სად წამოეწიათ. ქრისტემ თქვა: არა, პასუხი არის არა. თქვენ ასე ფიქრობთ, მაგრამ პასუხი არის არა. უბრალოდ მათ დაემართათ, რომ სხვები გამოფხიზლდნენ. რამდენი ადამიანი არის უბედურ ცხოვრებაში, უბედურება რომ გადახდა თავს და ღმერთის დაცვა ვერ იმუშავა. ფარველ მანგელოზმა ვერაფერი ვერ გააკეთა. არ მიეცა ღმერთს საშუალება ჩართვის და ჩართულობის. და ქრისტემ თქვა: თუ არ მოინანიე, ყველანი ისევე დაიღუპება. უეცარ უბედურებას ვერ გადაურჩა. მე მეუბნება, ან როგორ გონიათო ის 12 კაცი, რომელსაც სილუამის კოშკი დაეცა და ამოწყდნენო, უფრო დამნაშავენი იყვნენ ვიდრე ყველა ადამიანი, ვინც გორში და რუსთავში ცხოვრობს? არა, გეუბნებით. ისევ პასუხს აძლევს: არა. თუ არ მოინანიებთ, ყველანი ისევე დაიღუპებით. მე ვფიქრობ, რომ საშიში გამაფრთხილებელი ესეთი ეს არის წითელი რაღაცა, ყურადღებით რაღაცა უბედურება. რომ გონიერ ყოველთვის სხვის გასვენებაში უნდა წავიდე და სხვის უბედურება უნდა მოისმინო. არა, იესო თქვა: არა. თუ არ მოინანიე, აქ არ იყო თუზე, აუცილებლად კერდა გატყდებათ ეს უბედურება თავს. თუ მოინანიე, ეს არ მოხდება. თუ შეატრიალებ ცხოვრების გზას და მიმართულებას, ასე არ მოგდაგემართებათ. მაგრამ თუ არ მოინანიე, თუ არ მოინანიე, ნუ გონიათ, რომ ვიღაცას შეიძლება დაემართოს, საიდან რაღაც მანქანა მოფრინავ და დაეჯახა და ამოწყვიტა მთელი ოჯახი. ერთხელ მოვდივართ მანქანით და მიყვებიან. დიდი ურალით იყო გაჩერებული მანქანა. ახალგაზრდა ბიჭი ზის, მე მგონი ხე გადაკონდა ხოლმე. ზის ასე მანქანაში. მოდის თბილისიდან აწყვეტილი მანქანა 120. ხუთნი ზიანში იგნებ მთელი ოჯახი. პატარა ბავშვი. ამ ბიჭმა, ახალგაზრდა ბიჭმა, მანქანა ხო იდგა ასე? შეულებრივი აქვს მოძრაობა. და
შემო რო გავიხედე სარკეში არაფერი ჩანდაო მოინდომა მოტრიალებ და ასე რო გააჩერეს დიდი მანქანა ზუსტად იმ წამს იმათ წამიერი დატორმუზებაც ვერ მოას დამოხურჭება ვერ მოასწრეს აი ის წამები დაერთვა ერთი წამი ორი წამი და ეს ჩაუდგა და ეგრე რო შეასკა სუ ყველა პატარა ბავშვი გადარჩა მგონი ხუთი თვითონ ეს ბიჭი დიდი ხანი იწვარი ანიმაციაში 30 მეტრი კამა ეს დიდი მანქანა ურალი ათრია პატარა მანქანა გზაზე აი საფაცას სუ ყველანი ჩაზილა და ერთ პატარა გუნდათ აი როგორ უნდა ვისი რომელი ნაწილი იყოს შეულისას საშინელებათა სერიალი და ქრისტე ამბობს მოდი ნუ ვიფიქროთ ესა გეუბნებით არაო ქრისტე არ არის ფიქროთ ასე რომ ისინ ცოდვილები იყვნენ და აი სად მოუსწრო აი რაღაცა ნეტა мама პაპა ისინ გამოიკრო ქრისტე თქვა არა ორჯერეობნ არა თუ არ მოინანიებ თუ მოინანიებ არაფერს აღშრობა არ არის თუ არ მოინანიებ სხვები გაიგებენ მბედურებას რაც შეიძლება ჯიუტ ადამიანს ვინც უფალს არ მოუსმენა ჭკვიანად ჩათვალა თავისთავად რაღაცა დაატყდეს თავს რა არის მოსანანიებელი ხო რა მოინანიო რა დანაშაულზე მეუთითებს ქრისტე და შემდეგ ქვემო თხსნის თქვენი მოსანანიებელი და საფიქრავი უთხრავ ერთი იგავი ანუ იგავით უხსნის მოსანანიებელ საფიქრავს რა უნდა შეცვალო თავიანთ ცხოვრებაში ვინმეს თავის ვენახში ლეღვი ჰქონდა დარგულიო მოვიდა რომ მასზე ნაყოფი მოეძია და ვერ იპოვაო და უთხრა მე ვენახეს აი სამი წელიწადია მოვდივარ ამ ლეღვის ნაყოფი საძიებლად და ვერ პოულობ მოსჯერი ქრისტეს უნდა ფიტავდეს მიწასო მან კი მეუგო პასუხად ბატონო დატოვე ამ წელიწადსაც ვერთი კიდე წყალობას ეჩეს ვიდრე ძირს შემოუთოხნიდე კიდე დაესრება მსახურებას წაიკითხავს ბიბლიას და ნაკელს მოუყრიო და ილოცებს და თანდასწრებაში მოუ იქნებ მოისხას და იქნებ რაღაც შედეგი კონდეს მის ცხოვრებას იქნებ რაღაც რეზულტატი დაიდოს იქნებ არ მოხდეს ის რაც უნდა მოხდეს თუ არა და მოსჭრიო ვერას ეხო შენს ხელში თუ არა და მე შენ თვითონვე განკარგა ღმერთო ცი ღმერთს არ უნდა რომ ვინმე დაიღო თუ არა და ყველაფერი რო გაუკეთე, ყველაფერი რო მიეცი, მაინც იგივე რაღაცა ხდება, შემდეგ ხდება უბედურება რომელსაც. თუ ეკლესიაში დადიოდა, თუ მორწმუნე იყო, თუ ლოცულობდა, აბა ღმერთის ადარე. ერთი მქადაგებელი უნდა ღმერთი იქ არის ასე დატოვა. შედათ არის ჩვენ ცხოვრებაში ასე რომ ჩვენ ღმერთს გვინდა ვადანაშაულებდეთ და საკუთარ თავში რასაც უფალი მიგვითითებს და მისი თითი ქრისტემ თქვა თუ სულიწმინდით დევნი მეშმაკებსო მაშინ მოსულოთ მე ღმერთსაც სულიწმინდა არის ღმერთის თითი რომელიც მიგვითითებს და გვეუბნება მოინანიე რა უნაყოფობა მოინანიე უშედეგობა რომ ერთი და იგივე გუშინაც ასეთი ვიყავი დღესაც ასეთი ვარ და ხვალაც იგივენაირად რჩები და ქრისტემ თქვა თუ ასეთად დარჩე ბოლომდე და ნაყოფი არ გექნება ვერ შეამჩნევს ნაყოფს მოთმინებისას, პატიებისას, სიმშვიდისას, სიკეთისას, ადამიანებს ეს ნაყოფები ვლინდება და სხვები ამჩნევენ ამას. ქრისტემ პირდაპირ იოანეს 15 თავში ეს ნაყოფებს ელაპარაკოს. ერთი რაღაც თქვა. ყოველ ნაყოფი ერთსო მამაჩემ რაშובה განწმენს, იცავს. შედეგები რო არის და რეზულტატი რო არის და ადამიანმა ეს რაღაცები მე მამის ესეთი დაცვა არის დაყენებული ამ ადამიანს. ხოლო უნაყოფო ერთსო მამაჩემი ვეჭრის და ცეცხლში არ დებ. ისეთ პრობლემებში უარდება ადამიანი. ენას რო არ აჩერებს. სიმშვიდეს რო არ ინარჩუნებს და ღმერთიეობა ასე მოი ბატონობდეს თქვენს გულში რა ღმერთის სიმშვიდობა. კოლოსელთა 3:15. ამას რა ჭირდება? დაცვა. უნდა დაიცვა ეს სიტყვა. რო არ იცავს ადამიანი, თვითონ რო არ არის მშვიდად, არც ხვის ცხოვრებას არ მიანიჭებს. სიკეთს, იმიტომ ვისაც რას ეტყვის, მწარესა და საშინელს ეტყვის. ეს ყველაფერი გავლენას ახდენს და მე რატო არ ასეთი უბედური? იმიტომ რომ არ იცავ სიტყვას და არ გაქვს ნაყოფი. დღეიდან დაიწყე, ვთქვა, მერტო, დამეხმარე ვინაყოფიერო. დამეხმარე შენ სიტყვაში, ქრისტემ თქვა, თუ ჩემს სიტყვებში დარჩები, თუ ჩემს სიტყვას კარგად გაანალიზებ და ჩემი სიტყვები დარჩება თქვენში, ბეორ ნაყობს გამოიღებ. შედეგი გექნება ცოლშვილში, შედეგი გექნება მსახურებაში, შედეგი მსახურება დაიწყო და ყველა გარბი შემგან. აი, შენ ისეთი ნაყოფიერი ხარ, ეკლებით. ვისაც უთხარი, ყველა მოკალი და ყველა სუჩხლიტე და ყველა იმას კი ცოლშვილი გამექცა. ისინი
ეკლესიის მსახურება დამენგრა, მეგობრები არ ამყავს. მე ვფიქრობ, რომ სერიოზული დასაფიქრებელია ალბათ ადამიანის ცხოვრებაში, რომ ვიღაცები კი არ ვადანაშაულო. ვიღაცები კი არ ვადანაშაულო. ვიფიქრო ჩემს თავზე, როგორ შევიცვალო და ვინაყოფიერო, რომ სხვებისთვის გავხდე კურთხევა. პირველი დაიმახსოვრე. უმნიშვნელოვანეს რა თუ გინდა რომ შენი ცხოვრება ღმერთისგან დალოცული და კურთხევა ღმერთმა თქვა, შენ იმისათვის მოგაოვლინე დედამიწაზე და მე ქრისტე იმეორებს. იოანეს 15:16 და 16 მუხში შენ არ აგირჩევი ვარ, მე აგირჩიეო შენ ქრისტე თქვა. მე 16 მუხლი. რათა წახვიდეთ და ناقოფი გამოიღო და თქვენ ناقოფი დარჩეს. ناقოფი უნდა დაინახოს სხვებმა, უნდა შეამჩინონ ადამიანებმა, რომლებიც შეიძლება სულაც არ ეცნობენ უფალს, არც უნახავთ ის. მაგრამ შენზე შემომხედვარ რეზულტატებს უნდა ხედავდეს. რომელ რეზულტატებიც ენით შეიძლება კი არა, ცხოვრების წესით ჩანს. მე მიხარია, როცა პიროვნება თავისი ხელით შროვობს. მე ერთი ადამიანი მომყავს მაგალითად. როცა ناقოფები გააქვს, ამას ხედავენ სხვებიც და ناقოფი ناقოფი ყორნაირი. პავლემ თქვა, მაშინ რა ناقოფი ქონდათო კორინთელებს ეუბნა, რომელთა გამო ახლა გწვენიათო და ცხოვრობითაც ცხოვრობთ. მაშინ რა ناقოფი ქონდათ, მაშინ როგორც მათი მათზე ლაპარაკეთ კი სამართლებრივი. ეხლა ناقოფი ეხლა ناقოფი არიო, სიწმინდე თქვენი და შემდეგ მარადიული სიცოცხლე. აი მახსოვრე პირველი, თუ ناقოფერების გზას ადგეხარ და ვითარდები სულიერად და უფრო მიძღვნილ ცხოვრებით ცხოვრობ, იცოდე რომ ღმერთი შემხარეზია და უფლის კურთხევა არ აქცდება არსად, სადაც არ უნდა წახვიდე. შენ თვითონ ناقოფებით სავსე და ღმერთის მადლი შენთან არს. მეორე ნაწილიც მინდა თქვა, ეს არის ქრისტე მოიყვანა ისევ მაგალითი. როცა ناقოფიერი ადამიანი, კურთხეული ადამიანი ناقოფს არასწორად მიმართავს. ანუ ناقოფი მაქვს ჩემთვის. შერა გინდა. სულიერი და ქრისტიანული ცხოვრების წესი, რომელსაც უფალი ასწავლიდა და ჩაასწორა და მოგცა გვითხრა, ეს არის შენ უნდა იყოს მსხმოიარე ლერწი, მსხმოიარე ხე და ناقოფი არ გეკნება თუ აზი არ დარჩი. და არ ეკექნებოდა ناقოფიერება თუ ღმერთის პოტენციალი არ ეკექნებოდა შენში, მაგრამ ناقოფი არც ერთ ხეს არ აქვს თავისთვის. ჩვენ ვილაპარაკეთ ناقოფიერებაზე. ერთხელ იესო ქრისტე მარკოზის მე-11 თავში 13 მუხლიდან მოიყვანა მაგალითი, მიდიოდა და ლეღვის ხესთან მივიდაო. და ნახა ლეღვის ხე, რომ ناقოფი არ ქონდა. და დაწყევლაო. მერტო ქრისტეს განწყევლა. სინამდვილეში მე დარწმუნებულიც ლეღვის ხე ისრაელის სიმბოლო იყო. რომელსაც ის დღეს ჯერ რაღაცას გველაპარაკება და გვასწავლის. ის შენზე ლაპარაკობს ხე, ქრისტეს მოყავდა მაგალითად ალეგორიულად, რომ შენ პიროვნება ხარ. რომ მივიდა, ناقოფი არ არის, ناقოფი არ არის. რო გამოიარესო მე იერუსალიმიდან რო ბრუნდებოდი, მოწაფეებმა უთხრეს, უფალო, მეორე დღეს მობრუნდნენ. ვარცხლები კიდე სასწერე და რომ მობრუნდნენ უფალო, შენ რო ლეღვი დაწყევლეო, ძირფესვიანად გამხმარაო. უფალი პიროვნებას არ წყევლის, ზეკაც არ მოსულა განიკითხოს ადამიანებს თვითონ თქვა, არამედ რომ გადარჩინო მის მიერ. მაგრამ უფალი რისხავს უნაყოფობის წეს. მე არ მაქვს არაფერი შედეგები ცხოვრებაში. არანაირი რეზულტატი არ მაქვს. უფალი რისხავს ამას და ადამიანის ცხოვრებაში ძალიან ბევრი რაღაცა ეცემა. მე სურათების დათვალიერება მიყვარს ხოლმე. როგორები ვიყავით ნაშხონას სახლში, როგორ ჩავედი რუსთავში, როგორ ვიყავი მე რო ცხოვრობდი თქვა სადღაცას ისეთ იმაში და რო ვაკვირდები უსფეხი. მაგრამ მეუნელა ჩემი ცხოვრება ناقოფია. ვერთის მადლი მოედინება კაცკაცკაცა სასწაულებით და რაღაცებით გრუხუნებით არა, მაგრამ მადლობას ხდი ღმერთს, რაც გვაქვს და როგორც ვართ და ღმერთი გვაკვირდება იმით, რაც მოგცა, რა მოაქვს იმას ჩვენ ცხოვრებაში და სხვისთვის. ეხლა მინდა ერთი მაგალითი მოვიყვანო იმ ეგოისტური ცხოვრების წესზე, რომელიც უნდა შეიცვალოს ეკლესიიდან თელს, მე არ ვიცი, საქართველოსში და დედამიწაზე თუ გვინდა რომ მოვიდეს სუფევა ვითარცაც სათაში ეგრეთ სამა ქვეყანასაზე და რას გულისხმობთ ამაში? რა იგულისხმება ამაში? თითქოს ლოცულობთ მოვიდეს შენი მეფობა, ისეთ ღმერთის მეფობაში. არც ერთი ხე, არც ერთი პიროვნება, არც ერთი ناقოფიერი ხე თავის ناقოფს თვითონ არ ჭამს. რა ناقოფიერებასაც
აკურთხებს ღმერთისგან სწავლებაში, ერთი ფიქრი უნდა გიტრიალებდეს, ვისთვის შემიძლია სიამოვნების მინიჭება. იცით, ძალიან ბევრი არის ნაყოფიერი საკუთარი თავის სიამოვნებას ეწევა. საკუთარი თავის სიამოვნებას განიცდის. ჯამთელად ვარ, კარგად, აუ აბა ახლა გავთხოვდები რა, აბა ახლა დავქორწინდები და შვილებს მოახმარ ჩემს ახალგაზრდურ წლებს და რაღაც რაღაცებს. იცით, როცა მე დავქორწინდი, ერთი რაღაც ვიცოდი, რომ მე ჩემი სიკეთეები რაც მქონდა შვილების ლუკმებად უნდა ჩამელაგებინა ასე. რასაც მე ვიცმევდი, ახლა იმათვის უნდა ჩამეცმია. რასაც მე შეულობდი, ახლა იმათვის უნდა გამეყო და მე ჩემი ნაყოფები, ჩემი შვილებისა და ერგული ყოფთაც უნდა გავხდარიყავი კურთხევა. ეგოისტი ადამიანი ასე ფიქრობს, მე კარგი ვარ ჩემთვის. რა გინდა ჩემგან? ნაყოფი ჩემთვის. მე კარგი ვარ ჩემთვის. ვიშოვე ჩემთვის, მექნება ჩემთვის. მე კარგად ვარ. აი როცა კარგად ხარ და სხვა ცუდად არის, ყველაზე ცუდად ხარ როიცოდე. ეს უნდა გესმოდეს რომ მე რო კარგად ვარ და სხვა ცუდად არის. ერთხელ ჩემი სოფლელი კაცი მამაჩემს უყვებოდა, ყველას უყვირდი მე თვითონ გამიკვირდა რომ ესო მაგან თქვაო. რუსეთებში დადიოდა ხოლმე ეს კაცი ადრეც მოყევი. რუსეთებში დადიოდა ხოლმე ჩამოქონდა პაჭკა-პაჭკა ფულები რა, ძალიან ბევრი ფული ჩამოქონდა ხოლმე რა და ერთხელ მანქანით მივყევართ მახსოვს სამგორისკენ ვიყავით, ახალი ნოლსენი ჩამოვიდა მაშინ ნოლსენები მაგარი ისინი მერსედესები და აბა ჩემსეულია საჭესთან საჭესთან ბაჟა არა სიამოვნებს რა ცალ ხო ამდენი მაქვს რა შენ იცი რა ცალ მაქვს აიდანაც მართლა შოულობდა მიქონდა აქედან ყიდულობდა ყიდი და გამოდიო კარებიდან რომ გავდა ესო აი დახეული დასაც რო ხდება მეზობლის ბავშვი შიერი ხო აა ვერ ვატანო გემოს აღარ ვატან ჩემ ცხოვრებას რა იმასაც უნდა კონდესო რა იმასაც რო ექნება იქაც ესეც რო იქნება აი მე რაღაც აზრი ეძლევა ცხოვრებას ეს აი გეგონება ყელში მეჩხირება რა ჩემს ეს ბუნებრივი ამ უწმუნო კაცმა და ისეთ ადამიანმა რომელსაც არ ესმის ბიბლიური კანონები გაიგო რომ მე ნაყოფი ჩემთვის არ უნდა მქონდეს. ნაყოფზე ბიბლია გვეუბნება, რომ იყვნენო გამზიარებლები. პირველი ტიმოთეს წერილი, მე-6-ე თავი, პავლე მოციქული ტიმოთეს ეუბნება, უთხარიო ადამიანებს, რომ ისინი როცა ნაყოფს მოისხავენ, როცა სიკეთეს ნახავენ, სხვამ უნდა იგრძნოს მისი გემო. ყურძენმა რო თქოს, ოიცი რა ტკბილი ვარ მე, ხელი არავინ დამადოს თორეო. და დავიცავ ჩემ თავს. ვაშინმა რო თქვას რომ გორელებო არც კი შეეხოთ ჩემს წვენსა და ჩემს ამ სილამაზეს ჩვენ ვაშლის გემო არ გვეწოდინებოდა და ნებისმიერი სხვა რამ რასაც უამრავი ჯიშის ხე არის და იქიდან ჩვენ გემრიელად მივირთმევთ ამ წვნიან რაღაცას ჩვენ ყველანი ხეებს გევარც სხვადასხვანაირ ჯიშებს და სხვადასხვანაირი ნაყოფები გვაქვს და ღმერთს უნდა ძალიან რომ ჩვენი აზროვნება გადაეწყოს ჩემი ნაყოფი შენთვის არის მე რომ ნაყოფი იმეკნება შენ აუცილებლად გასინჯავ მის გემოს მე ყოველთვის ვიქნები რაღაცა მაკურთხებელი გამზიარებელი და შენ ყოველთვის იგრძნობ შეხედეთ ერთი ადგილი ერთი პიროვნება ეს უნდა გვახსოვდეს რომ სიგავის სახით ქრისტემ მოიყვანა რომ როცა მის ცხოვრებაში გაჩნდა ნაყოფი დაიწყო რკინის კარებების გაკეთება და თავის თავში ჩაკეტვა და იგავი წება ასე. ამასობაში უთხრაო, დაუკვირდით და დაიცავით თავი ყოველგვარი ანგარებისაგან, ვინაიდან ადამიანის სიცოცხლე მისი ქონების სიუხვეზე როდია დამოკიდებულიო. და უთხრა იგავიო. ერთი მდიდარი კაცის მინდორმა კარგად ინაყოფიერა. ანუ წავიდა ბიზნესი დაატრიალა და ჩვენ ეს ალეგორია უნდა გავიგოთ რომ ამ ადამიანის ცხოვრებაში კარგი ფინანსური შემოსავალი გაჩნდა, მატერიალური შემოსავალი გაჩნდა. კარგად ინაყოფიერმა მისმა, ერთ ვიცი, საქმიანობამ თუ რაღაცამ შვენიერი შედეგები მისცა. თავისთვის ფიქრობდაო. როგორ მოიქცე? არ მაქვსო სად შევკრიბო ჩემი ნაყოფი და თქვა, აი რას ვიზამო. ჩემს ბეღლებს დავანგრე, უფრო დიდებს ავაშენებ, მადაჭამაში მოდის რო არის და იქ შევკრებო ყოველ ჩემ ხორბალს და ჩემს სიკეთესაცო და ვეტყვი ჩემს სულსო თავისთვის ტექნიკურად თავის დამალულში ჟელობს ბევრი სიკეთე გაქვს დადებული მრავალი წლისთვის
მოისვენე ჭამესვი იმხიარულეო. მაგრამ ღმერთმა უთხრა მასო, უგუნურო, ნაყოფი შენ კი არ უნდა შემოიხვეჭო ასე, ნაყოფი სხვებს უნდა გაასინჯო, სხვებმა უნდა იგემონ იმ სიკეთის ნაყოფი, რაშიც ღმერთმა ნაყოფიერება მოქცა. თუ გაქვს სახლი, თუ გაქვს მანქანა, თუ გაქვს რა ვიცი მე დაჩა, მიეცი ადამიანებს საშუალება, რომ ამით კურთხევული მაკურთხებლობა გამოიჩინო და კურთხევლები იყვნენ ისინი შენი სიკეთით. და ღმერთმა უთხრა, უგუნურო, ამაღამ სულს მოგთხოვენ და რაც დაამზადო, ვის გადარჩება? 21 მუხლისო ნაყოფიერებასთან. ასევეაო, თავიანთვის რომ აგროვებენ საუნჯებს და ღმერთში არ მდიდრდებიან. არის სახიფათო რაღაცა. ჩვენ დედამიწაზე ყველაფერი რაც გვაქვს, დედამიწა და სავსება მისი ეკუთვნის ღმერთს. აბა ჩვენ ხელში რო არის? ჩვენ ხელში მონდობილია. მონდობილი გვაქვს რაღაცები, მეტი, ნაკლები, ვისაც მეტი მიენდო და ვინც მეტ ჩაებღაუჭა და ვინც მეტი მოაგროვა, იმასთან ცოტა უფრო მეტი მოთხოვნა დგას. იცით ხშირად, ბევრი გქონდეს, დიდი პასუხისგებლობა არის. და ღმერთი არ ამბობს, რომ იცია, ბევრი ინაყოფიერე და კაცი შვილმა არ უნდა, ეს კაცი მალავდა. თავისთვის ფიქრობდა, აი რას ვიზავო, აი ეს და დატეპული გაქვს და ნელ-ნელა გამოიღე ასასი და ნელ-ნელა ხარჯე შენთვის, შენთვის, შენთვის. სინამდვილეში ვერ იკომაც ახსენა, საუნჯეებზეც ეს უნდა მოიგროვო. ეცა და კეთილი საქმეები აკეთო, შენი ნაყოფიერები. ბევრ ადამიანს დაეხმარე. იცით, მეორმოცე ფსალმუნი როგორ იწყება? ნეტარას კაცი, ვინც ფიქრობს ღარებზეო. უბედურების დღეს გადაარჩენს უბას უფალი, აღთქმადეს უკანმერე. იცით, როგორც კი ნაყოფი გიჩდება, რა ზონა დაიწყო ფიქრი? ამ ბოროტ ადამიანის იგავი ქრისტე, იმიტომ იყო ასე არი ფიქრო ქრისტე თქვა. აი ბევრი დღეებისთვის მოვიგროვებ, უნდა დავაგროვო შავი დღისთვის. და მართლა შავი დღე დაუდგება ადამიანს, როცა ასეთი რაღაცა ტექნიკურად თავისთვის იჩნა და ფიქრობდა და აი რას ვიზავ, აი რას ვიზავ. იქ ჩავტენი, იქ ამოვტენი, იქ შევინახო და მე ჩემ თავს დავლება, ბევრი გაქვს დაგროვილი და აბა შეეცი. ქრისტე თქვა. ადამიანის სიცოცხლე მის ქონების სიუხვეზე არ არის დამოკიდებული. რომ ის ცოცხალი იყოს სულიერადაც და ცოცხალი იყოს ფიზიკურადაც. ასე დაემართებაო ყველას. როგორც მოუვიდა, როგორ მოუვიდა მას? ზილში მოკვდა. ფიქრებში მოკვდა. ამაღამ სულს მოკონ, დილამდე ვერ მიაღწევ. რაღაც გულმა დაარტყა, ძნებამ დაარტყა. რაღაცა მოხდა. ღმერთი მოწყალე არის მე მჯერა, მაგრამ იგავი მუშაობს. ქრისტემ თქვა, ასე არ გააკეთე. ასე დაემართებაო ყველას. თავიანთვის რო აგროვებდა საუნჯებს და ღმერთში ამდიდრდებია. ღმერთს უნდა რო გვაკურთხოს ძალიან, მაგრამ გახსოვთ ეს. კურთხევა კურთხეულობისათვის არა, მაკურთხებლობისათვის. და იმახსოვრე, რომ იყვნენ პირველ კორინთელთა წერილში 11 თავში პავლე მოციქული ამხელს კორინთოს ეკლესიას, იყვნენ მდიდრები ჭყალებში, კურთხეულები, რომლებიც არ ცხმენდნენ უქონელ. და პავლემ თქვა, ეს საშინელი გზა, რომელიც თქვენ აირჩიეთ. მეორე კორინთელთა წერილში პავლე მოციქული ასწავლის ეკლესიას და დღეს ჩვენთვისაც არის ეს გაკვეთილი დაეუბნება, ვინც ბევრი აკრიფა, რა? ბევრი არ ქონდა, რატო არ ქონდა თუ აკრიფა? ვინც ბევრი აკრიფა, ბევრი არ ქონდაო. შეკითხებოდა რატო? ამრიგად ახეთ როგორ წერია? ეს არის მეორე კორინთელთა მერვე თავი. რამე თუ არა იმისაც, რომ სწხობს შევა ქონდეთ და თქვენ გაჭირებავ, არამედ თანაბარ ზომიერებისათვის. თანაბარ ზომიერებისათვის. მე ვინა ყოფიერე და შენ რა გინდა? რა უნდა, არავის არაფერი არ უნდა. შენ უნდა გინდოდეს, რომ ეს ნაყოფი გააზიარო. ნაყოფი იმისათვის მოისხი და ღმერთმა იმიტომ დახუნძლა შენი ლერწები, რომ სხვებმა გემოგასინჯონ და სხვებმა ისარგებლო, სხვები ამოისუნთქონ, მაკურთხებელი გახდე, ვიღაცას ხელი გაუმართო, ვიღაცას ხარში დაუდგე, ვიღაცა ფეხზე დააყენო. ეს არის ნაყოფის დანიშნულება და აზრი. როცა ადამიანები არასწორად იყენებენ ნაყოფს, საკუთარ თავს საშინელ ზარალს და ზიანს აყენებენ. ამრიგად თქვენი ნამატი შეავსებს მათ ნაკლოვანებას, რათა მათმა ნამატმაც შეავსოს თქვენი ნაკლოვანებაო და ნაყოფიერება და გაზიარება შეძლოთ ერთმანეთსაც, რათა იყოსო თანაბარ ზომიერება მეორე ხვილოს ყურადღებას და მე-15 მხრივ. როგორც წერიაო, დაბალანსებისათვის, ვინც ბევრი აკრიფა,
ზედმეტი არ ქონდა, ხოდა ვინც ნაკლები აკრიფა არ აკლდაო. ერთი ასეთ სიტყვა არის რუსული, მე მალე დავამთავრებ ახლა. რუსული სიტყვა ასეთი: излишество. რა არის излишество? აი რო არ გჭირდება და თავზე რო გაყრია. სხვას ენატრება. სხვას ენატრება. იცოდეთ. ჩვენ სახში გვაქვს ასეთი პრინციპი: საჭმელი არ უნდა გაფუჭდეს. თუ არ გვინდა, იმდენი არ გავაკეთებ. გადასაყრელი არ გვაქვს. დღეს ხალხს უჭირძალიან და არ ვაკეთებ იმდენს, რომ გადა თუ მომხდარა ისე, რომ სახში არ ვიყავ და დაგვჭირდა და აი ამას ვაკონტროლებ. თვალყურს ვადევ. ხშირად ვამბობ ხოლმე, გამორთეთ შუქები, გამორთეთ, გამორთეთ. თუ გვაქვს ზედმეტი, მართლა აი შემოსავალი გაგვიჭდა ეკლესიაში, თქვა, ფინანსები გაჭდა, რაღაცები არის. რატო უნდა გადავყაროთ? კეთილები გახდეთ და ბევრ ადამიანს გაუწოდოთ ხელი დახმარების და ჩვენი ناقოფი გაუზიაროთ, ხარში ამოვდგეთ. მართლა ვაკეთებ ხოლმე ასე. როსტავის ეკლესია გამოვიდა ვალებიდან. რო ვაშენებდი ჩვენ, ავიღეთ ვალები, რაღაცა ყველა ვალი გადავიხადე. ეხლა რა გავაკეთოთ? ჩართოთ გაზი, შუქი, გადასახადები, რაღაცა და არ გჭირდება და იყოს ჩართული მაინც. ერეკი, კაცრად გევარდ ხოლმე და ვაკონტროლებთ, რომ არ იხარჯებოდეს ფუჭად და თუ ეკონომიას გავაკეთებ და ეს დაგვიგროვდა რაღაც უამრავი სიკეთეები, ვიცით, სადაც შეიძლება ისფესო. ვისაც აკლია, დაიმახსოვრეთ. ناقოფიერი ადამიანი უფრო ცუდ დღეში აღმერთის წინაშე, ვიდრე ის, ვინც ჯერ ვერ ناقოფიერა. შენმა ნამატმა უნდა შეავსოს მისი ناقლოვანება. როცა ისინი ناقოფიერებს, მე მისმა ناقოფიერებამ სხვის ნამატი გადააავსოს და რათა იყოს რა? თანაბარ ზომიერება. თანაბარ ზომიერება, ვინც ბევრი აკრიფა. იცი რა სამბობს წერილი, ვინც ბევრი აკრიფა. გამდიდრების მსურველებიო, ცვივიანო, განუსჯელ მახეში. რომელიც სულის დასაღუპავად იბზის. ტიმოთეს ეუბნება პავლე მოციქული: ტიმოთე, იცოდეო, რომ ეს გზა, როცა ადამიანი ერთი გამორჩეული უნდა იყოს, არანაირი გამზიარებელი არ არის, არანაირი მხარში მდგომი თავისი ناقოფიერებით ხვის მიმართ, ასეთ შემთხვევაში ისინი ცვივიან, საცვივიან. მრავალ განუსჯელ მახეში და ნახეთ, ვინაიდან ყოველგვარი ბოროტების ფესვია. ყველა ბოროტება რაც კი არსებობს, ვერცხლის მოყარეობა. როცა წარმატება უნდა, ناقოფი კონდეს ფინანსურად, მატერიალურად, რა ვიცი მე, კარიერულად და ზოგიერთები რომლებიც გაიტაცაო, განშორდნენ რწმენას და თავიანთ თავს მრავალი ტკივილი მიაყენეს. შედეგი აქვს, ناقოფი აქვს, როგორც თქვენ რომ თქვენი ناقოფი, ناقოფი არ, მაგრამ არავისთვის არ არის ეს სიკეთე. არავის არ ეხმარება. იოსებს ჰქონდა დიდი ناقოფი ძალიან. როცა ის გახდა მეორე კაცი ეგვიპტეში, მაგრამ ის ეხმარებოდა ადამიანებს და გვერდში აბრაამს როცა ხედავთ რომ დიდარი იყო აბრაამი. რას ხედავთ? ის ყველას უკეთებდა სიკეთეს თავის ვინც ყავდა მონები და ხეულები და რაღაცა ყველგან სადაც ამას ხედავთ ისინი გამზიარებლები იყვნენ ناقოფების და დავამთავრებ ამით. ტიმოთეს წერილში ისე ქვემოთ მე როცა მეექვსე თავში პავლე მოციქული იხილავს ამას ეუბნება ამ წუთის უფლის მდიდრებს ამცნე რომ არ გამედიდურდნენ. არ მიენდნენ მათ თურ სიმდიდრეს. არამედ ცოცხალ ღმერთს რომელიც ყველაფერს უხვად გვაძლევს დასატკბობათო. რომ იყვნენ ქველმოქმედნი, გამდიდრდნენ კეთილი საქმეები და იყვნენ გულუხნი და გამზიარებული. რა უნდა უყო ناقოფებს? აი რა უნდა უყო? ქველმოქმედი უნდა გახდე, კეთილი საქმეებით უნდა გამდიდრდე, გულუხვი და გამზიარებელი უნდა იყო. მოდი დღეს იმით დაიწყებ. ადამიანები რომლებიც შეიძლება არც პატივი არ აქვთ, არც არაფერი. შეეცად რომ დაეხმარო ადამიანებს. ხარში ამოვიდა. მე 40 ფსალმე ისე. ნეტარ არს კაცი, ვინც ფიქრობს ღარიბს. ღარიბს თავის ناقოფი გაუზიარებს. ფიქრობს, რომ მეკნება დაეხმარება, რომ მეკნება ის, რომ მეკნება გაუკეთ. იმას დიდი სიამოვნება არ არსებობს. რასაც გასცემ შენია, შეფაროსთან რაც არა დაკარგულია. ქრისტეს სიტყვები. საქმეს კულტავს 25. უფრო ნეტარია აძლევდა ვიდრე იღებდა. როცა ეხმარები ადამიანებს, ციცოცხლის წლები შემოდი შენში და ივსები. როცა ასიხარ ამას და მართლა ჟანგია, მართლა ყველაფერი დევს უბრალოდ და არავის არაფერში არადგება შენი სიკეთე, შენ თვითონვე ნადგურდები. სხვებს ხო აკლებ და შენ ინადგურებ შენს თავს. რატომ ის მაგალითი მინდა დავამთავრო? გავიგეთ რომ ეს ბიჭი ციხეშია და არავინ არ კითხულობს. უაზრო რაღაცის გულისთვის ჩავარდა.
ადვოკატი ძალიან განეცდიდა, მაგრამ ახალ არავინ არ მოდის. ამოდენიმე წელს აძლევდნენ ციხეს. რო გავიგე, ეკლესიაში მოვიდა ოთხარი. ვიღაცა სახელოვანი რო ყოფილიყო, ხო დავიწყებდი ჯიბეების კეკვასა რა, ცოტა ისეთი. ისეც უნდა დაეხმარო, ვისგანაც არაფერს მოვიდა. უანგაროთ უნდა დაეხმარო. უანგაროთ უნდა დაუდგო ხარში. მე ჩამედო სურვილი, აი მოვიგე, მაგრამ ფიზიკურად ჩავიდა ჩემში სურვილი. იქ მე ყველაფერს გავაკეთე. შენც გთხო, იმასაც, რომ მოაგროვებ ამ ფულს, რომ როგორმე დავიხსნა. სულ 1000 ლარი იყო მოსაგროვებელი. 1000 ლარის გულით რამდენიმე წელიწად მიდიოდა ციხეში. არ შეგიძლია რამდენიმე ლარი. მოდი იმას გამოიწოდეთ. ახლა გავაკეთეთ, ეს უფალს ჭირდება. ქრისტემ თქვა, ციხეშიც მოხვედით, იქაც დამეხვედით, აქაც გამოვიყვანეთ ისიქით. არიან ადამიანები, ვისაც შეგიძლია შენ ფიქრო. ვისაც შეგიძლია უანგაროდ გაუწოდო ხელი. ვინც იყვნის დაიყვნოს უფლის წერია. მაგრამ მე ძალიან ბევრ ადამიანს, როცა ვხედავ საჭიროებას, თითქოს მეძებ მათ საჭიროებას და როგორც კი მოდიან ან სათხოვნელად, ან შანსი მეძლევა. ჩემი ناقოფი ხშირად არის ნაცნობობა, ვიღაცას მიდი შენ შეგიძლია გამოვარდო და ვეხმარო, მხარში დაუდგე ძალიან ბევრ ადამიანს. ამოუდექით ასე მხარში და ვაპირებთ მომავალშიც, რომ სიკეთემ და სიყვარულმა გადაფაროს და ჩვენმა ناقოფიერებამ გადაფაროს მთელი ქალაქი და უანგარო რატო აკეთებ? იმიტომ რომ მინდა რომ დაგეხმარო. უბრალოდ მინდა რომ სიკეთე გაგი. არაფერ, აჰა, შეგიძლია საიდუმლოდ მიხვიდე და აკურთხო, როცა იცი რომ მასაჭიროება. აჰა, ეს უბრალოდ შენ კონდეს. და შეგიძლია ეს სიკეთეები აკეთო უფლის სახელით და არ არის საჭირო იქენა და გადაგება და რაღაც მოძღრება, ეს არის ჩვენი ცხოვრების წესი. მე ვიქნები ناقოფიერი და იცოდე. ჩემი ناقოფიერება ძალიან ბევრისთვის იქნება გამზიარებლობა და გამდიდრება კეთილი საქმეებით, რომ თავის დავიწერო რომ უფრო მეტად გვაკურთხოს ღმერთთან და კიდევ უფრო ბევრი მოგცეს, რომ მზად ვიყოთ ყველა კეთილი საქმისათვის, ყველა კეთილი საქმისათვის. ვინც ამათგან გასუფთავდებაო, ის იქნება სახმარი ჭურჭელი მეფისათვის გამოსადეგარია ყველა კეთილი საქმისათვის. წამოდექით ჩემთან ერთად, მე მინდა რომ ვილოცოთ.